Da, brundit, pirda, pirda, ce-i gada, ce-i mis polostum, martanesa, folclorii, saham, ce-i pocentris, directorii, Gheorghi, Donetze, Gheorghi, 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 Madlova scăte, rom, mobzand, e stres, ce intens studia și sul s-a tahnit în gușin, nu profesor, ca aș revda, culturii sa ministru și ca imar ta presconferenție, se dați cu un ministru mai de abat în manzur, cum ai șumla, ca aș revet, țalien, nici nu lova, nici de maștă buri, festivalii și sahe, orietă tot meticlis, mai si stueși, mim din arețal, ca hetis regiuni, de drogoț vici, tu stărat, v-am văzut, ca hetis regiuni, de arțigăps, țalien, argi gonisieba festivali rom moguqvet amis shesakhep misi shinarsi ro gakuqvet es ar ikneba pirdapir festivalis formit ese ragas festivali datvaliereba kho rom moguqvet kide vtkhlo mogesalobit tsan mishlovania eseti festivalis chatareba chveni kulturistis zogadat folkloristis imito rom am festivalism în șubi, ce nu va cățe, ce e doar axerii lobas, rahte, bat, gezam gomare oba, ola imatul lui Pitrasat, polițos folclor, ce în centri, ușolot, ce în tanare, se smuge se nebat. Au hubi simgera, cartul lui Core, cecoa, se prescit cu ele, bat, tradițiul lui Galoba, da, om, ta, e mata, ce nu mă slușim, de când mi-a tot numes. Pidda pe Kaushichia, am open Nazilia, s-a făcut de gamă că ne vede helom nebis nimușe, oia pe Samas, probabil sunt și mi-i Samas, am culeva mușeoba, dar nu știu sunt cei care de sustat dau cu Gavigu Trangom Mareoba, că sunt cei care au nașii. Am spus că cei doi se sunt maștaburi festivalis, chatareba, datoalele. Festivalul este așa, e levelul. Da, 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 cel sicneba, da, uite, ca hetidan, cel sicneba ușor, ai regionul, da, osmene bida, da, opene bida, scot concerte bida, ce în comisie și eu, în special comisie, targoburi comisie și eu, când eu, la numărul bida, deci comisia, ca da, uite, am cu refer, ce au uite, ce ne dăm, da, hiloi, cineva. Vreme ori turistic, m-am zadat, tu cu colectiv, zai, madame, vin să scot o prosti, Chaplicum, zarmu sa cine i-a distrat. Cum am dat? Oia din cine i-a sunat cel obaz cu ei. Matuzan, ședegian, ich nevoie mi tonu cien. Mosumi ni ședegat, an miti teba smi cien da urc mare bit cu gama. Folosis cu at tana clisirat sau cine bahali ședegni colectiv de ala kim deni gama stile ba. Ai asemenea de mult vreo ședegi de scos pe algun zahar nise ba. O să mergem la un zahar, ce bine, cu la trei bara la zahar nise ba. Am dat și o trei minute să nu-i trebuie cu un ahat ghes. Am nimic mai gândit cu asemenea un drobă, dar spune drobă, am ce nu-i dit peste tot, să-i folclor, că dacă gama o să-i folosim, dar o să-i adăm în ea, dar e un stor, să-i pus stor, da. E bătut un lacru la tradiție, că nu-i trebuie să-i arăt, n-ar fi să-i arăt, și el mi-i trebuie de elementarul, ca și te-am obosit, ar gata să-i da. Mati Azrebis Gatualicine Bit, Chen Maximarulat, Dahoicil, Festival Chavatarit, Mar Muhtes, Agat Shenishnevis Formar Konde Samazda, Agat Kubivac Gamanac, Pirikit. Eros unde da le Maratrum, Satanadu Doneze, Segacius, Mimartuliba, Kansa Kutrebit, Regiune Pșimit, Regiune Psanucis, Ahalgazduba, Sabinierul Zalien Nigeria, Rogostul și Asev regiune, și de Matunda Tehara, Seti, culturul Donis, profesorul Tritodi, culturul Saurebis, Chadma, Donis Nigeria, Maulin, al Matulebi, dar cu Mibuli, Marto, am. Sa-a făcut, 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 sa-a făcut
რა თქმა უნდა ეს ფესტივალი ჩატარდება რამოდენიმე წლის განმავლობაში კიდევ რომ რეალური სურათი დავინახოთ სამწუხაროდ ის არის რომ ბოლო წლებში ძალიან კლება ძველი თაობა მიდის ახალი თაობა ნაკლებად არის ამით დაინტერესებული ეს პირდაპირ ვალია ჩვენი ფოლკლორის ცენტრის და სახელმწიფოს რომ ინტერესი გაუღვივოს რაზის დღეს ჩვენი ქვეყანა ფოლკლორი არის ერთადერთი ვითხოვდი და განსაკუთრებულად ხალხური სიმღერა და არა მარტო რომელიც ჩვენი ქვეყნის თავისაგანზურია მსოფლიოში თუ რამე შეიძლება ჩვენ წარმოჩინდეთ და შევიდეთ მსოფლიო ისტორიაში ერთ-ერთი არის ჩვენი ხალხური სიმღერა რომელიც UNESCO-მ აღიარა და ქორეოგრაფია და ასე შემდეგ ყველა ის დარგი რასაც ფოლკლორი მოიცავს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის კი. აი ჩვენ რეგიონებიც გვიყურებენ და ალბათ ვისაც მონაწილეობის სურვილი გაუჩნდებოდათ უფრო დეტალურად ვუთხრათ სხვადასხვა დარგს მოიცავს ეს იქნება ხალხური სიმღერა საერთაშორისო საგალობლები ტრადიციული ინსტრუმენტული მუსიკა ხო აი ჩამოგვითვალეთ ესე კიდევ ერთხელ ქართული ხალხური სიმღერა ტრადიციული საგალობელი ქართული ცეკვა ცეკვის სიტყვიერება სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშები და ის ადამიანებიც ამაშია ჩაბმული. ასევე საკრავიერი მუსიკაც ამაზე მიდის ხა ჟელობა როგორი ფორმით შეიძლება ჩატარდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ საკრავი ბოლო პერიოდში და ისტორიისთვის ძალიან ბევრი საკრავი თქო ცოტა გადაკეთდა თანამედროვეობას მოერგო და ფიქრობ გვინდა რომ ისეთი ჩავატაროთ მაგ მიმართულების საკრავების მიმართულების რაღაცა უფრო სწორ არში რამე შეცდომა არ მოხდეს იმ კუთხით რომ რაღაცა მაგრამ ამასაც ალბათ დავახალისებ ქორეოგრაფის მიმართულებით ძალიან ბევრი ანსამბლებია ვიცი ჩვენ რეგიონებში არსებობს ცეკვა ყველგან არის მაგრამ აი ძალიან ტრადიციული ანუ თვითონ ძველებული ცეკვებისგან ცოტა აი ქორეოგრაფიკ კავშირის აღნიშნავს ამას და სწორედ მათ მინდა რომ ეს კომისია შეადგინონ და იმ კუთხეში სადაც შემოჩენილია ტრადიციული ცეკვები აჭარა გურია თქო სვანეთი რაჭა იყოს აქცენტი გაკეთებული ადგილობრივზე და არა თქო რაჭას ჩახვიდე და მთიულურით მუხლები გადაითხოვნა პერიქტექსში სადა და ყველა მოთულებით იქნება სიმღერა იქნება ესა თუ თქვა სხვა მიმართულებები ჩვენ აქცენტი პირდაპირ მიჩიტება უკვე გაკეთებული გვაინტერესებს მხოლოდ თქვენი კუთხის და ანუ ახლა თუ დამატებით იმდენი საშუალება იქნება სხვების მოვისმენთ ანგულია მაშინ კი ბატონო თავარი ადგილობრივი კუთხის სიმღერები შევაფასოთ და და გიორგი მე მინდა კიდევ ერთ საკითხს შევეხო აი სტიმულზე და წახალისებაზე ისაუბრეთ და მე როგორც ვიცი ფულადი პრემიებიც არის დაწესებული პირველი მეორე და მესამე ადგილისთვის და სხვა წახალისებელი ფაზენ საჩუქრები ხო აი ამის შესახებაც რომ გითხრათ 2015 წელი იქნება ხოლოდ როგორც ყველახსენე ესეთი ძალიან ისეთ სამუშაო რომელიც არ შეიძლება გამოვაჩინოთ და არ გამოჩნდეს, მაგრამ ეს იქნება მომზადება 2016 წლისთვის. 2016 წელს, რომელიც იქნება დასკვნითი ტური, დასკვნითი კონცერტები, გალა კონცერტები, სადაც ესე ვთქვათ, გამარჯვებულები ჭალებში ხა არ ვიტყვი გამარჯვებული, ვინც შედარებით ნორმალურია, თქო, წარმო იმათი მონაწილეობა მოხდება და რა თქმა უნდა, საუკეთესო დაჯილდოვდება სხვადასხვა პრიზებით ესე რომელსაც სამინისტრო ფოლკლორის ინტერნეტად დააწესებს ფულადი პრემიაც იქნება და სხვადასხვა წახალისებები ისიც რა არის აქ თავი ქართული ხალხისთვის მე ვფიქრობ მონაწილეობა და ის მოლოდში გადასვლა და ეს არნებულება ადამიანი ამ სფეროში მოღვაწეობს რომელსაც თქვა ფულადი პრემიაც თქვა მაგაზი აქცენტი გააკეთოს თუმცა ნიკა გააჩინე რამდენს ინდივიდუალურად წარმოდგენილი შეგახსენოთ გვესწავლებოდა ფოლკლორის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი დონაძე შენთვის განკუთვნილი